მოგესალმებით მეგობრებო, ეხლა მე ვიდეოს რატო ვიღებ, ესე იგი 15 იანვარს გამოვედი ქუჩაში და ვხედავ, რომ ქუჩაში გამორთულია საახალწლო განათებები. აი, გამოვყლევდი, ჯერ იანვარი არ გასულა. იანვრის ბოლომდე ახალი წელი ჯერ კიდევ არის და ამათმა კიდე საახალწლო განათებები გათიშეს. მეორე დღეს კიდე ჩამოხსნეს. აი, ეხლა თოვლი მოდის. და ეხლა შეიძლებოდა აი ამ საახალწლო განათებების გათიშვა და ჩამოხსნა? თავარია რომ მე არ გავთიშე. აი ნახეთ. აი ჩამოხსნილია სულ. ადრე თიშავდნენ 19 იანვარს ნათლისღებაზე. და ხალხი რო იძახის, ნაძვისხე ნათლისღებაზე უნდა აიღოთო. და ნათლისღებაზე რო იღებენ ნაძვისხეს. ეს სისულელია. არაფერი შეხება არ აქვს ნაძვისხეს ნათლისღებასთან. ნაძვისხე სხვა არის, საახალწლო განათება სხვა არის, ეკლესია სხვა არის. ეს არის დიდი სისულელე. აი არ უნდა გაეთიშათ. უნდა გაეთიშათ ან 1 თებერვალს, ან 1 თებერვლის მერე, ან 1 მარტს, თან მარტი ზამთრის დასასრულია და გაზაფხულის დასაწყისი. და ვაფშე მე თუ მკითხავთ, ნაძვისხის დადგმა უნდა მოხდეს 1 დეკემბერს და აღება უნდა მოხდეს 1 მარტს რა. აი თოვლი მოდის უკვე, პირიქით ეხლა იწყება ახალი წელი. აი თოვს ხო მოუხდებოდა ეს საახალწლო განათება. აი დიდი შეცდომა მოუვიდა მერიას რომ გათიშა. ბიჭო, გამოვედი ქუჩაში. ესე იგი 14 იანვარს ძველით ახალი წელი იყო. ხო და 15 იანვარს გამოვედი და რომ დავინახე განათებები ჩამქრალია, აი გეუბნებით რა, კიდევ ერთხელ გეუბნებით რომ გამოვყლევდი. ადრე 19 იანვარს თიშავდნენ, ახლა გათიშეს 15 იანვარს რა. ჯერ ზამთარია რა, გამოგერთოთ ან 1 თებერვალს, ან 1 მარტს. ნახეთ რა. აი აქ ეკიდა ერთი. კაი წითელი ბურთი იყო. აი თოვს როგორ უხდება, ნახეთ. აჰა, აი როგორ უხდება თოვს. ესენი ჯიგრები არიან, ამათაც რო არ გათიშეს. შევიდეთ ეზოში, აი თოვლს უხდება იდეალურად.